2 მაისია დღეს სამუშაო კვირის საწყისი და მზად ვართ წარმატებული ნაბიჯებისთვის ნათელი მაგალითებით და საჭირო ინფორმაციით. სალომე კორკოტაშვილის მორიგ გამარჯვებას დავაანონსებ გადაცემის საწყისში და ნომინაცია საუკეთესო პოპ სიმღერა ლოს-ანჯელესში მუსიკალური აკადემიის ფარგლებში. ეს და სხვა მიმდინარე ამბები ორშაბათის გადაცემაში. მე გვანცა ვარ, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. მუსიკალური რგოლით დამსხვრეული სტერეოტიპები, წესები და კანონები, რომლის მიხედვით გოგონებს ადრეული ასაკიდან უწევთ ცხოვრება. ვიდეო რგოლით გადმოცემული არჩევანის თავისუფლება ქალების ნარატივით. ასევე გემოვნებიანი ნარატივით ორშაბათის გადაცემაში. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს სათათბიროს წევრი თეონა ჭალიძე და ექსპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა მელაძე. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. მიმდინარე მოვლენებით დავიწყოთ გადაცემა. ამერიკის შეერთებული შტატების პირველმა ლედი მელანია ტრამპმა და პრეზიდენტის ქალიშვილმა ივანკა ტრამპმა საუდის არაბეთში ვიზიტისას თავსაბურავის ტარებაზე უარი განაცხადეს. დელეგაციების შეხვედრის სამსახელ ფოტოებზე და ვიდეოში დონალდ ტრამპის მეუღლეს და ქალიშვილს მუსულმანური ქვეყნებისთვის ტრადიციული თავსაბურავები თავზე არ ახურავთ. ადრე მედიამ გაავრცელა ინფორმაცია, რომ საუდის არაბეთი მელანია ტრამპის ჩაცმულობაში ნებისმიერ არჩევანს დაუჭერს მხარს. ემანუელ მაკრონზე სულ მალე ტელესერიალს გადაიღებენ. ცოტა ხნის წინ ტელეარხ TF1-მა საფრანგეთის ახალ პრეზიდენტზე ძალიან საინტერესო დოკუმენტური ფილმი გადაიღო. ნაშრომში ნაჩვენებია ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი, რომელიც მაკრონის საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას უფრო გასაგებს ხდის. ფილმს საფრანგეთში ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და სწორედ ამიტომ რეჟისორ ანა ლენორს სერიალის გადაღების იდეა გაუჩნდა. წინასწარი ინფორმაციით სერიალი დოკუმენტური ფილმის მოტივებზე შეიქმნება და გარდა ამისა მას სხვა საინტერესო დეტალებიც დაემატება. ამერიკის შეერთებული შტატების შტატ ტეხასში მცხოვრებმა 37 წლის ბრენდონ ვეზმარმა ქალს სასამართლოში უჩივლა, რადგან ის მათ პირველ პაემანზე მუდმივად სმარტფონში იცქირებოდა. ინფორმაციას ამის შესახებ გამოცემა Austin American Statesman-ი ავრცელებს. ვეზმარმა სასამართლოში $17 და 31 ცენტის ანაზღაურება მოითხოვა, რომელიც კინოთეატრის ბილეთებში გადაიხადა. კაცის თქმით, Guardian of the Galaxy-ის სეანსის დროს ქალი ფილმს არ უყურებდა და სმარტფონში იხედებოდა, რის გამოც პაემანი ჩაეშალა. კაცმა რამდენჯერმე სთხოვა ტელეფონისთვის თავი დაენებებინა, მაგრამ საპასუხოდ ქალი დარბაზიდან გავიდა და არ დაბრუნებულა. ასე განვითარდა მოვლენები ტრაგიკულად. ყველა ქალბატონისთვის ცნობილი სტერეოტიპების დამსხვრევას სადაზღვევო კომპანია მუსიკალური რგოლის მეშვეობით შეეცადა. ის კანონები თუ წესები, რომლებითაც პატარა გოგონებს ადრეული ასაკიდან უწევთ ცხოვრება, ერთ ვიდეო რგოლში გაერთიანდა. კლიპი წარმოაჩენს იმ დედებისა და შვილების დამოკიდებულებას, რომლებიც საზოგადოებისგან სხვადასხვა სტერეოტიპების მსხვერპლნი აღმოჩნდნენ. თუმცა დრო გადის და საბედნიეროდ სტერეოტიპების შეცვლაზე მუშაობენ. ახლა ის დედები, რომლებმაც მსგავსი ზეწოლა განიცადეს, ყველანაირად ცდილობენ მათ შვილებს არჩევანის თავისუფლება მისცენ. მსგავსი ვიდეო რგოლები გოგონებს აძლევს საშუალებას იყვნენ უფრო თავისუფლები და თავდაჯერებულნი. კიდევ ერთი ვიდეო რგოლი, რომელიც უპირისპირდება საზოგადოებაში ფართოდ გავრცელებულ აზრებს, მთელი მსოფლიო ადამიანის დამოუკიდებლობის დადებით მხარეებსა და უპირატესობებზე საუბრობს, თუმცა ის თუ რამდენად კარგია ყოველთვის დამოუკიდებლობა და ყველაფერთან მარტო გამკლავება, მაინც სადავო საკითხად რჩება. ყოველ შემთხვევაში ასე ფიქრობს სადაზღვევო კომპანია Mass-Mutual, რომელიც თავისი პოზიციის გამყარებას ახალი სარეკლამო ვიდეო რგოლით ცდილობს. კომპანიის აზრით, ცხოვრების მთავარი საჩუქარი არა დამოუკიდებლობა, არამედ ის ურთიერთობები და სითბოა, რასაც გარშემოყოფებისგან ვიღებს და ხშირად სწორედ ამ დამოკიდებულების გამო ვივიწყებთ კიდეც. ვიდეო რგოლი, რომელზეც სააგენტო ჯონას ლეონარდო მიმუშავა, უბრალოდ კი არ ცდილობს განსხვავებული პოზიციის წარმოჩენას და ამით თავის გამოჩენას, არამედ არგუმენტირებულად და საკმაოდ საინტერესოდ ასაბუთებს თავის მთავარ სათქმელს. მეცნიერების ჯგუფმა ენდრიუ სმაილერის ხელმძღვანელობით 1960 წლიდან 2008 წლამდე გამოშვებული სიმღერები გაანალიზეს, უმეტესი ჟანრი როკი, პოპი, ჰიპ-ჰოპი და R&B აღმოჩნდა. მეცნიერები ითვალისწინებდნენ მხოლოდ სოლისტ ქალებსა და მამაკაცებს. სტატიას გამოცემა Daily Mail აქვეყნებს. მკვლევარების თქმით, გენდერული სტერეოტიპების შემსწავლელ კვლევას პროგნოზირებადი შედეგი ჰქონდა. ქალების მიერ შესრულებული სიმღერების ტექსტების კონტენტ ანალიზის დროს დადგინდა, რომ უმეტეს შემთხვევაში წინაპლანზე ღრმა გრძნობები იყო წამოწეული. ადრეულ წლებში ამის მიზეზად ქალების უფლებების შევიწროებას ასახელებდნენ, რადგან ქალის მიერ შესრულებული სიმღერა პირდაპირ სექსზე დიდ აგრესიას იწვევდა და არა პოზიტიურ რეაქციას. სექსუალური სიმღერების სიხშირე უფრო მეტად ჰიპ-ჰოპსა და R&B ჟანრებში დაფიქსირდა, ამიტომაც რამდენიმე ათწლეულის მანძილზე კაცმა მომღერლებმა ჰიტების რაოდენობით ქალებს გაუსწრეს.
ქართული მომღერლის სალიოს კომპოზიცია I Know You Know Me მუსიკალური აკადემიის პრემიის კონკურსზე საუკეთესო პოპ სიმღერად აღიარეს. სალომეს კომპოზიციამ ნომინაციაში საუკეთესო პოპ სიმღერა გაიმარჯვა, ამასთან გამოვლიდნენ გამარჯვებულები კატეგორიებში საუკეთესო ალბომი, საუკეთესო კლიპი, საუკეთესო ცოცხალი შესრულება და შესრულების გაფართოება. შეგახსენებთ, მუსიკალური აკადემიის პრემია ლოს-ანჯელესში დაარსდა და მთელი მსოფლიოს მასშტაბით პერსპექტიული მუსიკოსების მხარდაჭერას ემსახურება. პრემია განსაკუთრებით ორიენტირებულია იმ შემსრულებლებზე, რომლებსაც მსოფლიო ბაზარზე მოხვედრა სურთ და მათი შემოქმედების პროფესიული აღიარებით არიან დაინტერესებულნი. კირსტენ სტიუარტი და დაიანა კრიუგერი მონაწილეობას მიიღებენ დრამაში J.D. Leroy. უკვე ცნობილია, რომ პროექტზე რეჟისორი ჯასტინ კელი იმუშავებს. ფილმი მწერალ ტრანსექსუალზე იქნება, რომლის ვინაობაც დიდი ხნის მანძილზე დაფარული იყო. ბესტსელერების ავტორზე საკმაოდ გვიან ხდება ცნობილი, რომ მისი სახელით ადამიანი არც არსებობს და რეალურად ნაწარმოებს ორი ქალი წერდა. ბრიტანეთში 33 წლის პიპა მიდლტონის ჰერცოგინია კეთრინის უმცროსი დისა და 41 წლის ფინანსისტის ჯეიმს მეთიუზის ქორწილი გაიმართა. ბრიტანეთი პიპა მიდლტონის ქორწილისთვის თითქმის ისეთივე პასუხისმგებლობით ემზადებოდა, როგორც ჰერცოგინია კეთრინის, რადგანაც როგორც კი კეთრინი პრინც უილიამს ცოლად გაყვა, პიპა ავტომატურად სამეფო ოჯახის წევრი გახდა. პიპა მიდლტონს ბრიტანელი დიზაინერის ჯილს დიკონის კაბა ეცვა, კეით მიდლტონის განსაკუთრებული ყურადღება შვილებისადმი იყო მიპყრობილი, სწორედ პრინც ჯორჯს უნდა გადაეცა წყვილისთვის საქორწილო ბეჭდების საკურთხევლად, ხოლო პრინცესა შარლოტას ყვავილები. Facebook-ის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა მეუღლესთან პრისცილა ჩანგთან ქორწინების მეხუთე წლის თავზე მოყვა, როგორ მოუწია თაფლობისთვის შეწყვეტა Facebook-ის აქციების პირველადი საჯარო შეთავაზების გამო. თქვენ შეგიძლიათ იკითხოთ, ვინ დაგეგმავს ქორწილს IPO-დან მეორე დღეს და ეს კარგი კითხვაა, დაწერა ცუკერბერგმა თავის გვერდზე თავისივე სოციალურ ქსელში. ცუკერბერგმა მოყვა, რომ ქორწილზე დაპატიჟებული სტუმრები არ იყვნენ გაფრთხილებულნი, სად მიდიოდნენ და მათ ეგონათ, რომ დღესასწაული პრისცილას უნივერსიტეტის დასრულებას ეძღვნებოდა. როცა სტუმრები მოვიდნენ, მე მათ ვუთხარი, რომ ვქორწინდებოდით და ეს შესანიშნავი დღე იყო. Facebook-ის ხელმძღვანელმა ასევე დაწერა, რომ 5 წლის წარმოდგენა არ ჰქონდა, როდის დაინიშნებოდა IPO, შედეგად ეს ქორწილის წინა დღეს მოხდა და მას თაფლობისთვის შეწყვეტა და საქმეებთან დაბრუნება მოუწია. მაშინ მე პრისცილას შევპირდი, რომ ყოველ წელს აღნიშნავთ თაფლობისთვის და ამჯერად ამერიკაში მოგზაურობთ, დაწერა მარკ ცუკერბერგმა. Forbes-ის კლუბში მორიგი საჯარო ლექცია გაიმართა დაბრუნდით საქართველოში. ამჯერად თავისი გამოცდილება სტუდენტებს კომპანია Philip Morris-ის კორპორაციული განყოფილების ხელმძღვანელმა ნონა მამულაშვილმა გააცნო. ლექცია შეეხებოდა ისეთ საკითხებს, როგორიცაა კორპორაციაში საქმიანობა და კარიერული წინსვლა. ლექცია ეხება კარიერას გლობალურ კორპორაციაში. როგორც ვიცით, სტუდენტებს ყოველთვის აქვს მცდარი ხედვა, რომ კორპორაციებში მოხვედრა არის სასწავლად რთული, რაღაც მისტიკით არის მოცული ეს ყველაფერი და ამიტომ მე დღეს ვეცდები, რომ სტუდენტებს აუხსნა რა არის კორპორაცია, რა მოთხოვნები აქვს კორპორაციას, როგორ შეიძლება იქ მოხვდე ამ კორპორაციაში და შიდა ასე ვთქვათ სამზარეულო გავაცნო, როგორ ფუნქციონირებს ზოგადად გლობალური კომპანიები. მორიგი რუბრიკა ქალების ნარატივის სერიალში და საინტერესო დიალოგი, რომლის ავტორები უკვე კულისებში ემზადებიან თქვენთან შესახვედრად. რამდენიმე წამში სტუმრებთან ერთად ბრუნდები. მარისა მაიერი, Yahoo-ს დირექტორი. ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად არ ეკუთვნის Yahoo-ს ლიგას. მეტიც, Google-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი 13 წლის განმავლობაში სწორედ ამ კომპანიას თვლიდა მთავარ კონკურენტად. ყველას გაუგვირდა, როგორ მოიკრიბა გამბედაობა წარსულში ლიდერმა და ახლა უკვე მისუსტებულმა Yahoo-მ გასულიყო კავშირზე მაიერთან და გადმოებირებინა კიდეც. Google, Gmail, Google Maps, Google Earth ეს მარისა მაიერის წარმატებული პროექტების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია. Google იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც თანამშრომლობა შესთავაზა ახალგაზრდა ინჟინერს სტენფორდის უნივერსიტეტის წარჩინებით დასრულების შემდეგ. მაშინ Google-ში მხოლოდ 19 ადამიანი მუშაობდა და ისიც ყველა მამაკაცი. როდესაც მარისა მაიერმა მიიღო Yahoo-სგან შემოთავაზება, არ დამალა, რომ ორსულად იყო. არც ერთი აქციონერი ფეხმძიმე ქალის წინააღმდეგ არ წასულა და ის ერთხმად დაამტკიცეს კორპორაციის გენერალურ დირექტორად. მაიერმა 2015 წელს ჯამში 36 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. Yahoo ინვესტორების ზეწოლის ქვეშ იმყოფებოდა. კრიზისში მყოფმა კომპანიამ აქტივების გაყიდვის ინიციატივა, დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება და გენერალური დირექტორის მარისა მაიერის ცვლილება დააყენა დღის წესრიგში. რადგან 2016 წლის პირველ კვარტალში კომპანიის ზარალი 99 მილიონი დოლარი იყო, მაშინ, როდესაც გასულ წელს ამავე პერიოდში კომპანიის მოგებამ 21 მილიონი დოლარი შეადგინა. Yahoo-მ დაახლოებით 10-მდე რეალური შეთავაზება მიიღო კომპანიის შესყიდვასთან დაკავშირებით და შეთავაზებული წინადადების ჯამი 4-დან 8 მილიარდ დოლარამდე მერყეობდა. მარისა მაიერის გენერალურ დირექტორად დანიშვნის გადაწყვეტილების მიღებით კომპანიას იმედი ჰქონდა, რომ მაიერი შეძლებდა ერთ დროს წამყვანი ინტერნეტ კომპანიის აღორძინებას, თუმცა მოგვიანებით ინვესტორებმა მკაცრად გააკრიტიკეს მაიერის პოლიტიკა და განაცხადეს, რომ მას არ გააჩნია კომპანიის განვითარების მკაფიო გლობალური სტრატეგია. გაჩნდა მოლოდინები, რომ ის მალე დატოვებს პოსტს.
დღეს მარისა ბიზნესის 50 გავლენიან ქალბატონს შორის მოწინავე პოზიციებს იკავებს. არის Walmart Store-ის დირექტორთა საბჭოს წევრი და რამდენიმე კომერციული პროექტის დირექტორი. ბიზნესის მართვა, სამართალი, ბიზნესი და კომპიუტერული ტექნოლოგიები, ასევე ჟურნალისტიკა, ჰუმანიტარული მეცნიერება და მიღებული განათლებით დაწყებული მნიშვნელოვანი სამუშაო გამოცდილება, რომელიც ქალების ნარატივის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა. ქალთა და სოციალურ საკითხთა მიმართულების ხელმძღვანელობა, ქალებში ლიდერული უნარების განვითარების სტიმულირება, ტრენინგებითა და პრაქტიკული სამუშაოებით და სხვა ჩვენთვის საინტერესო თეონას წარმატების გზაზე. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს სათათბიროს წევრი თეონა ჭალიძე გადაცემაში. მოგესალმებით თეონა. დიდი ხარია რომ დღეს თქვენთან ვარ სტუმრად. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ჩვენთან ხართ სტუმრად, ამდენად კომფორტულად გრძნობს თავს პირველ რიგში. დიდი მადლობა თეონასთან. საინტერესო დიალოგი სხვადასხვა მიმართულებით გველის, როგორც უკვე აღვნიშნეთ. თუმცა, დავიწყოთ ბოლო თქვენი ხმაურიანი განცხადებით. მინდა ნარატივით განვიხილოთ ეს. ყავს 712 ყოფილი პარლამენტარი, რომელიც ბოლო 1 წელიწადში 4.601.157 ლარი მიიღო არაფერში. რას გულისხმობს განცხადება, საკანონმდებლო ინიციატივა არ იყო? ნარატივით განვიხილოთ გახმაურებული და ძალიან საინტერესო განცხადება. ეს ძალიან შემთხვევით აღმოვაჩინე, რომ თურმე ამდენი ყოფილი პარლამენტარი გვაქვს და მათთვის კომპენსაციები ამხელა თანხებთან არის დაკავშირებული. მე პირადად მიმაჩნია, რომ როდესაც ასეთი მძიმე სოციალურ-ეკონომიკური ფონი გვაქვს ქვეყანაში ჩვენ, ისეთ პარლამენტარებს, რომლებსაც აქვს საკუთარი ბიზნესები, კარგი შემოსავალი და მათ ნამდვილად არ უჭირთ ის რამოდენიმე ასეული ლარი ყოველთვიურად, ვფიქრობ, რომ მათთვის არ არის აუცილებელი, რომ ბიუჯეტიდან მოხდეს ამ თანხების ჩარიცხვა, ხოლო მათ ვინც, რა თქმა უნდა, მათთვის შემოსავლისთვის და არსებობისთვის მნიშვნელოვანი არის ეს თანხები, მაგაზე რა თქმა უნდა თანახმავართ. გამოხმაურება როგორი მოყვა განცხადებას? როგორც ვიცი, ძალიან კარგი, ხმაურიანი კომენტარებით სავსე გამოხმაურებები იყო. საკმაოდ შეიძლება უფრო სიღრმისეულადაც ვიმუშაოთ ამაზე და კიდევ უფრო კარგად გამოვიკვლიოთ თუ რამდენს რეალურად ეკუთვნის და რამდენს სჭირდება მართლაც ეს დახმარება და რამდენისთვის შეიძლება ეს იყოს უბრალოდ ისეთი დამატებითი კეთილი საქმისთვის, რომელიც მხოლოდ შეიძლება უკეთესად მიუმართოთ ჩვენ და უფრო მეტად. მართალია. კიდევ ერთი განცხადებაც არის რიგში, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, მაგრამ ეს როგორც მახსოვს გასულ წელს იყო, რომ დიდუბის გამგეობამ 30 სანტიმეტრიანი ჩურჩხელას შეძენაზე ტენდერი გამოაცხადა. 30 სანტიმეტრიანი ჩურჩხელა. აქაც შევაფასოთ ტენდერის მართლზომიერება. ეს იყო ცოტა სახალისოც ძალიან აიტაცეს სოციალურ ქსელებში განსაკუთრებით, მაგრამ მართლაც მნიშვნელოვანი იყო, როდესაც გადავხედეთ საახალწლო შესყიდვებს და ნახეთ ჩამონათვალი ყველა გამგეობას აქვს ჩვეულებრივ მითითებული ჩურჩხელა ნიგუზის, მაგრამ რატომღაც დიდუბის გამგეობამ გადაწყვიტა, რომ სატენდერო პირობებში ჩაიდო მაინც და მაინც 30 სანტიმეტრიანი ჩურჩხელა და მე ვხუმრობდით ხოლმე კიდევაც რომ ძაფისფერი როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე ფორმა როგორი უნდა იყოს გამოკვეთილი ჩურჩხელაზე. ტენდერები საკმაოდ რთული თემა არის და ჩვენ ვსწავლობთ ხოლმე ჩვენი ორგანიზაცია და სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ხშირად და ვაწყდებით ხოლმე ისეთ ტენდერებს, რომელიც მორგებული არის ხოლმე რომელიმე კომპანიას. მაგალითად ამას თქვენდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ლევან ხაბეიშვილმა მაგალითად გამოიკვლია და აღმოჩნდა, რომ თბილისის საკრებულომ საბავშვო გასართობი წვეულებისთვის გამოაცხადა ტენდერი, სადაც ითხოვდნენ, რომ მაინც და მაინც ვარდისფერი დათვი და შავი სპაიდერმენი უნდა ყოფილიყო და ესეთი ცენტრი მთელ თბილისში და მთელ საქართველოში მხოლოდ ერთი გახლდათ და შესაბამისად ვარდისფერი დათვი და შავი სპაიდერმენი იქნება ხაზი დღევანდელი ქალების ნარატივისა. ძალიან დიდი მადლობა მცირე იუმორისთვის და ძალიან კარგი განწყობისთვის, რომელიც შემოიტანეთ სტუდიაში. გადავინაცვლოთ უკვე დღევანდელ საქმიანობაზე. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველო ქალთა და სოციალურ საკითხთა მიმართულებების ხელმძღვანელი ხართ. ძალიან მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებდა უამრავი მნიშვნელოვანი პროექტი თქვენს ხარჯზე. ყველაზე ხშირად ქალების უფლებები, ეს არის მეტად საინტერესო ჩვენი გადაცემის არეალში, რა ნაწილში ირღვევა საქართველოში? ძალიან რთული არის ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ბევრი მიმართულებით ირღვევა ქალების უფლებები. ძალიან ბევრი ქალი არის ძალადობის მსხვერპლი და ჩვენ თუ სტატისტიკას გადავხედავთ, ნახავთ, რომ ძალადობის მსხვერპლთა რაოდენობები 10 ჯერ უფრო მეტი არის ქალი ძალადობის მსხვერპლი ვიდრე მამაკაცი. ხედავთ ჩვენ
სოციალურ ფონს მძიმეს და ხშირ შემთხვევაში აი ეს სოციალური ფონი ხდება ხოლმე ძალადობის მაპროვოცირებელი და ოჯახებშიც განსაკუთრებით იქ სადაც მეტი სიდუხჭირე და გაჭირვება არის იქ გვაქვს ისეთი ფაქტები უფრო მეტად სადაც იღება უფრო მეტად ქალების უფლებები. რეგიონებში უფრო ხშირად ხდება ქალების უფლებების დარღვევა თუ დედაქალაქში? იცით აღწერა ქალაქში უფრო მარტივად ხდება, რეგიონებში უფრო რთული არის, იმიტომ რომ იქ ჯერ კიდევ ერთგვარი სტერეოტიპებით არის გაჯერებული საზოგადოება და უჭირთ ხმამაღლა ქალებს ამ თუ იმ პრობლემაზე საუბარი. მე მინდა ერთ კონკრეტულ ფაქტზეც გავამახვილო ყურადღება, მაგალითად რაზე ვსაუბრობთ, როდესაც ჩვენ ვაწყდებით ესეთ პრობლემას კანონში, როდესაც სოციალურად დაუცველი ოჯახში ბავშვის დაბადების ან ოჯახის წევრის გარდაცვალების გამო საარსებო შემწეობა უწყდებათ, უჩერდებათ 3-4 თვის განმავლობაში. და მართალია ეს თანხა მათ ერთბაშად 4 თვის შემდეგ ერიცხებათ, მაგრამ 3-4 თვის განმავლობაში მათ როგორ უნდა იარსებონ და ძირითადად უფრო ქალებზე გადადის ხოლმე ეს ტვირთი, ხო? ბავშვის დაბადების შემთხვევაში ბავშვზე უნდა იფიქროს ქალმა, უფრო მეტად დედამ თავისთავად ესია სამწუხაროდ ჩვენს რეალობაში და ოჯახის წევრის გარდაცვალების შემთხვევაშიც ოჯახი რითი გამოყვებოს და როგორ იარსებონ ამ ადამიანებმა უფრო მეტად ოჯახში ქალს აწვება ხოლმე ეს პრობლემები. აი ეს ისეთი პრობლემაა, რომელიც თქვა მარტივად შეიძლება მოგვარდეს უშუალოდ ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგენკოს ბრძანება არის საჭირო ამ ხარვეზის აღმოსაფრთხებლად და ჩვენ ამ საკითხზე ვმუშაობთ და აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ ამ საკითხს, ოჯახის წევრის გარდაცვალება აღარ გახდეს საარსებო შემწეობის შეჩერების მიზეზი, იმიტომ რომ საარსებო შემწეობა თავის თავშივე გულისხმობს იმას, რომ არის არსებობისთვის აუცილებელი და 3-4 თვის განმავლობაში, იმიტომ რომ თქვა ბიუროკრატიული პროცესები არ გასავლელი თავიდან გადამოწმება რაღაც. ჩვენ გადამოწმების წინააღმდეგი არ ვართ, გადამოწმება მოხდეს, მაგრამ ოპერატიულად მოხდეს. ერთ კვირაში, ორ კვირაში დასრულდეს ეს პროცესი და 4 თვი აღარ დასჭირდეს ამას, რომ მათ აღარ ქონდეთ იმის თავარია მუშაობა უკვე დაიწყო მიმართულებით და შედეგზე აუცილებლად ვისაუბრებთ. ქალების ნარატივის სერიალში ამის პირობა უკვე დავიტოვე. თავად თუ ქონიათ რაიმე წინაღობა უფლებების დარღვევის კუთხით სამუშაო გზაზე, საინტერესოა ქალი და კაცი. ტოპ მენეჯმენტში ვთქვათ, თქვენ საკმაოდ ვრცელი სამუშაო გამოცდილება გაქვთ და სხვადასხვა მიმართულებით გიმუშავეთ. დაბრკოლებები ნამდვილად იყო, მაგალითად 2014 წელს მე გამანთავისუფლეს სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით, თუმცა მანამდე იყო ზეწოლა ძირითადად მამაკაცების მხრიდან ისნის რაიონის გამგეობაში, იყო ესეთი ხმამაღალი საუბრებიც და ესეთი შეურაცხყოფელი სიტყვებიც შეიძლება ითქვას და ამ ყველაფერს შემდგომ ჩემს წინააღმდეგობებს და მოქმედებებს მოჰყვა ის, რომ მე გამათავისუფლეს სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით, მაგრამ 2 წლინახევრის შემდგომ მე დავამტკიცე ჩემი სიმართლე და სასამართლო მოვიგე და მე დავამტკიცე, რომ ნამდვილად პოლიტიკური ნიშნით ვიყავი გათავისუფლებული და ეს ყველაფერი მოუწიათ მათ სამსახურში აღდგენა, ნუ მათ რა თქმა უნდა მე ხა ჩემი ხელით დავწერე განცხადება და წამოვედი, იმიტომ რომ აღარ იყო სასიამოვნო გარემო და ახლა უკვე 2 წელიწადნახევარში ბევრი რამ შეიცვალა ჩემს ცხოვრებაშიც, ბევრი ნაბიჯი გადაიგდა და შესაბამისად სწორედ ამ სასიამოვნო გზაზე უნდა ვისაუბროთ. შემოქმედ ქალთა ფესტივალზე მინდა გკითხოთ, უკვე 3 წელია რაც იმართება და ტრადიციული გახდა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი და რას გულისხმობს? ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უფრო რომ მე და ჩემმა მეგობრებმა, როდესაც დავიწყეთ ამაზე მუშაობა, ერთ-ერთ კონკურსში ვიღებდით მონაწილეობას, არ დავასახელებ და სამწუხაროდ ვერ გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ არაკეთილსინისიერ მიდგომებს ჰქონდა იქ საქმე. ადგილი, ხო და რას გულისხმობთ არაკეთილსინისიერ მიდგომებს? ბოლო ერთ დღეში, ანუ ეს გამარჯვებული უნდა გამოვლენილიყო ეგრეთ წოდებული მოწონებების და შეარების საფუძველზე და როგორც ხდება ხოლმე, ჩვენ ლიდერობდით და ბოლო ერთ დღეში რამდენიმე 1000 ლაიქით გადაგვისწრეს, რაც საკმაოდ ესეთი საეჭვო გამოიყურებოდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ფარხმალი არ დავყარეთ მე და ჩემმა მეგობრებმა და ეს ფესტივალი დღემდე ცოცხლობს, უკვე მე-13 გაიმართება წელს, ორიენტირებული არის შემოქმედი ქალების შეკრებაზე, მონაწილეობა ჯამში მიიღო 130-მდე შემოქმედმა ქალმა, რომლებიც სულ სხვადასხვანაირ და ლამაზ ნივთებს აკეთებენ ძალიან თავიანთი ხელებით და ინიციატივა დიდია, ჩართულობაც მაღალია, იზრდება. კი, მედია გაშუქებაც საკმაოდ მაღალია და აქეთ ინტერესი და აქედან გამომდინარე დამთვალიერებელიც ბევრი ყავს ხოლმე და ძალიან მიხარია, რომ მაინც მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოვიპოვეთ მაშინ გამარჯვება, მაინც ვაგრძელებთ ამ ფესტივალს
ფესტივალის არსებობას. როდის ჩატარდება წელს ფესტივალი? წელს ზაფხულში ვგეგმავთ და ალბათ გვინდა რომ ლოკაცია შევცვალოთ, რამდენად გამოგვივა არ ვიცი. ბოლო 2 წელი რაც ვატარებთ თბილისში ტარდებოდა, ეხლა შეიძლება ბათუმში გადავინაცვლოთ და რატომ გადაწყვეტეთ ბათუმში გადანაცვლება? სილამაზეების და ზღვის ენერგიის და თან გვინდა რომ რაღაცნაირად ამ ქალებმა შეძლონ სხვა გარემოში ერთად ბათუმელებიც აქტიურად ჩაერთვებიან ამაში დარწმუნებული. აუცილებლად ყავს უკვე მსურველები. დაამსწრე საზოგადოების მსურველებიც ბევრი ყავთ უკვე, დღეიდან მით უმეტეს გაიზარდა მათი რაოდენობა. ლიდერ ქალთა აკადემიის პროექტის ხელმძღვანელიც იყავით, რომლის მიზანი იყო ქალებში, როგორც უკვე აღნიშნე, ლიდერული უნარების განვითარების სტიმულირება, ძალიან მნიშვნელოვანია ტრენინგებითა და პრაქტიკული სამუშაოებით. რამდენად ბევრ ქალს ჰქონდა ინიციატივა ჩართულობის და აკადემიაში სწავლის სურვილი საინტერესოა და შემდეგ უკვე შედეგიც როგორი მივიღეთ. ჩვენ ლიდერ ქალთა აკადემია ეხლა გარდაქმნით და სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ფარგლებში გვაქვს პოლიტიკით დაინტერესებულ ქალთა კურსიც. დაინტერესება საკმაოდ მაღალია, მაგრამ ქალებს სამწუხაროდ უჭირთ დროის გამონთავისუფლება აი იმ ოჯახური საქმეებიდან, ბავშვები, ბაღის, სკოლა, აი ძირითადად საქართველოში ოჯახის საქმეები გადადის ხოლმე როგორც წესი ქალების კისერზე და მათ ნაკლები დრო რჩებათ უკვე იმისთვის რომ თქვათ თვით განვითარებას დაუთმონ დრო ან თუნდაც პოლიტიკაში იყვნენ ჩართულები და საზოგადოებრივად აქტიურები იყვნენ, მაგრამ არადა მნიშვნელოვანი არის ძალიან ამ ქალების ჩართულობა, იმიტომ რომ ჩვენ ისე კარგად გვესმის ის საკითხები და ამორჩეველთა უმრავლესობაც ქალები არიან, მოგეხსენებათ თქვენ სტატისტიკურად და მათი საჭიროებები ვიდრე მამაკაცებს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის რომ ბევრი ქალი იყოს ჩართული აქტიურად, პოლიტიკაშიც მეტი ქალი იყოს, რომ ისეთი გადაწყვეტილებები იყოს მიღებული იმ ორგანოებში, სადაც ეს არ ხდება სამწუხაროდ, რომლებიც ქალებზე იქნება მეტად ორიენტირებული და უფრო თანასწორობაზე, გენდერულ თანასწორობაზე. და ამისთვის აქტიურობებს თქვენ ნამდვილად არ ზღუდავთ, ნამდვილად აქტიურ ნაბიჯებს დგავთ ამ მიმართულებით, სხვადასხვა ორგანიზაციის სახელით, რომელშიც ხართ ჩართული. ქალი როგორც ლიდერი, რა მთავარი თვისებები უნდა კონდეს თქვენი გადმოსახედიდან? და თქვენ როდის შეძელით ამ უნარების გამომუშავება? ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ჩემთვის ხმამაღლა ვილაპარაკოთ. ქალი ლიდერი უნდა იყოს აუცილებლად ენერგიული, რაც თავარია უნდა იყოს ზრუნველი, ორიენტირებული ადამიანებზე და უნდა შეეძლოს გულთან ახლოს მიიტანოს სხვების გასაჭირი და სხვების პრობლემა. აუცილებელია რომ იყოს მიზანდასახული და შეეძლოს წინააღმდეგობის გაწევად საჭიროების შემთხვევაში, იმიტომ რომ ხშირად მაგის გამო შეიძლება დაიჩაგრო როგორც ქალი ლიდერი, იმიტომ რომ წინააღმდეგობა არ გაწიოს სათანადოდ. ამიტომ აუცილებელი არის რომ ხანდახან უფრო ხმამაღლა განვაცხადოთ რაღაც რაღაცეები. სწორედ ამიტომ ვაცხადებთ ხმამაღალ ნათქვამად კი შევრაცხეთ უცბად, მაგრამ ასეა საჭირო პლატფორმა სწორედ იმ ქალბატონებისთვის, რომელიც მაგალითი იქნება უამრავი მაყურებლისთვის და მომავალი შედეგი უკვე, რომელიც წინსვლისკენ წაგვიყვანს და ძალიან კარგია ორიენტირება კეთილ საქმეებზე, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ უკვე. ქალი და სტიქიაზე უნდა გკითხოთ აუცილებლად. პროექტი განხორციელდა თბილისში. მიზნად ისახავდა 13 ივნისის სტიქიით დაზარალებული ქალების ფსიქოსოციალურ ამდენდაცვითი რეაბილიტაციას. დღეს ამ ქალბატონების მდგომარეობა როგორია? დღეს გაცილებით უკეთესი არის ვიდრე მანამდე იყო, თუმცა ყავს კიდევ ჩვენ რამოდენიმე ქალი დარჩენილი, რომლებსაც ჯერ კიდევ არ აუღიათ ის კომპენსაცია, რომელიც უნდა მიიღოთ. ეს პროექტი იყო ზოგადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პარალელს გავავლებ თუ შეიძლება 2008 წლის აგვისტოს ოფის მოვლენების დროს დევნილ მოსახლეობას და იძულებით გადადგმულ ქალებსა და აი იმ ქალებს შორის, რომლებიც 13 ივნისის სტიქიის დროს დაზარალდნენ, რაღაცნაირი ერთნაირი ის მქონდა გაძდები და ემოციები მქონდა, იმიტომ რომ მათი საჭიროებები აი ესეთ სტრესულ პირობებში არის ხოლმე ცოტა უფრო სპეციფიური და განსხვავებული და ამას სჭირდება ისეთი ადამიანები, ქალები, რომლებიც კარგად გაიგებენ და მათთან უფრო უადვილდებათ ხოლმე საუბარი იმ პრობლემებზე, რაც გააჩნიათ და ამ პრობლემის გადაწყვეტაში ქალებს უფრო შეგვიძლია ჩვენ რომ სწრაფი რეაგირება მოვახდინოთ, ვიდრე ვთქვათ მამაკაცებს. შესაბამისად ეს პერიოდი იყო ძალიან მძიმე ჩემთვის,
იმიტომ რომ ხედავდით რეალურად ჩვენ თვითონ ჩვენი თვალით როგორ პირობებში უწევდათ ცხოვრება და როგორ პირობებში როგორ სტრესულ გარემოში იყვნენ ეს პროექტი სწორედ რომ მისწრება იყო მათთვის იმიტომ რომ 50-მდე ქალის ქალაქგარეთ გაყვანა შევძელით ჩვენ ფსიქოლოგის კონსულტაცია ქონდა პროექტში ჩადებული და გარდა ამისა თითოეულ მოქალაქეების ყურამდე მქონდა მათი კონკრეტული საჭიროებები ფეხის ზომით დაწყებული სხვა წვრილმანებით დამთავრებული და ასე ვახდენდით ოპერატიულად გადაწყვეტას იმ პრობლემის რომელსაც ვთქვათ სხვა შემთხვევაში ესე სწრაფად ვერ მოხდებოდა რა ვიცი და დღევანდელი მდგომარეობით დღევანდელი მდგომარეობით უკეთესად არიან, მაგრამ რამოდენიმე ქალი ჯერ კიდევ ესეთ გაურკვეველ სიტუაციაში არის რა ბიუროკრატიული პრობლემების გამო ჯერ კიდევ ვერ აიღეს ეს კომპენსაცია და აღარ თუმცა კიდევ ბევრი სასარგებლობა გაქვთ ჩაფიქრებული, ამაში დარწმუნებული ვარ, როგორია მიმდინარე პროექტები კიდევ სხვა მიმართულებით. რას გეგმავთ უახლოეს მომავალში, რომელიც იქნება ქალების ნარატივის განსახილველი თემა? უახლოეს მომავალში გეგმავთ რომ ჩვენ გვინდა რამდენიმე სოფელში ჩავიდეთ უშუალოდ საზღვრისპირა სოფლებს გულისხმობ და იქ ქალების მოსაზრებები მოვისმინოთ, კითხოთ ზუსტად რა სჭირდებათ და მერე ვეცდებით რომ ეს პრობლემები გადავწყვიტოთ. რამოდენიმე ქალსაც რომ ჩვენ ეს პრობლემა მოვუგვაროთ, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ თითოეული ქალი იქ მცხოვრები მით უმეტეს განსაკუთრებული სტრესის ქვეშ არის და ყოველ წუთს რაღაცა შეიძლება ცუდს ელოდება, იმიტომ რომ იმას რასაც ისინი გრძნობენ, იქ ჩვენ ვერ გრძნობთ ქალაქში და ცოტა რთულია ხოლმე შორიდან ლაპარაკი და ბრტყელი სიტყვების თქმა. თავარი არის პრაქტიკაში და იქ ადგილზე რა როგორ ხდება და როგორ გრძნობ ამ ყველაფერს. ამიტომ იქ ჩასვლა მე არაერთხელ ვარ ჩასული ჯერ კიდევ იმ ტერიტორიაზე რომელიც ჩვენი ახლა აღარ არის, მაგრამ იმედი მაქვს რომ აუცილებლად მოგვეცემა ჩვენ საშუალება და ბევრი სასარგებლო პროექტით შედგება და რა თქმა უნდა შედეგსაც აუცილებლად განვიხილავთ ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის, იმ საინტერესო პროექტებისთვის, რომელსაც ახორციელებს თეონა. თეონა ჭალიძე სტუმრობდა ქალების ნარატივს, მეტი мотивაციით გავდივართ უკვე მცირე სარეკლამო ბლოგზე და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით დაგვალოთ. დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ გრენობლის ბიზნეს სკოლა, MBA და 15 წლიანი ეკონომიკური განვითარების პროექტები, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიმართულება, საბანკო გამოცდილება, ეროვნული საინვესტიციო სააგენტო, ექსპორტიორთა ასოციაციის დაფუძნება და საინტერესო სამუშაო წარმატების გზაზე. ექსპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა მელაძე ნარატივით, რა თქმა უნდა, და პირველის ეთერში. მოგესალმებით გვანცა, ძალიან მიხარია გვანცასთან რომ გამართავს საინტერესო დიალოგს. მოგესალმებით გვანცა, მოგანათლოთ მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სურვილიც უნდა ჩავიფიქრო, გვანცა არ მყოლია მე სტუმრად არასდროს. ქალების ნარატივში. ბევრი საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი, საინტერესო რესპონდენტთან. დავიწყოთ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობით. ამ დრომდე ამ ბაზარზე ძირითადად ღვინო, მსუბუქი ავტომობილები, სპილენძის ჯართი გადიოდა. რა მოლოდინი გაქვთ ახლა და კიდევ რომელ პროდუქციას შეუძლია ასე დავარქვათ ამ ბაზრის ათვისება. მოდით დავიწყოთ იქიდან რომ ჩინეთის ბაზარი ჩემთვის არის ძალიან ახლობა, ასე ვთქვათ. ახლობელი ბაზარი. თემა კი ჯერ ეს რომ ჩინეთში ვცხოვრობდი 1 წელი, რომელიც ავტობიოგრაფიაში არ მაქვს ნახსენები, მაგრამ აქ ვახსენოთ? ვასწავლდი ინგლისურს და ვსწავლობდი ჩინურს. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, მამა ჩემმა გადაწყვიტა რომ ჩინეთი წევრიანდებოდა, ასე ვთქვათ, გაწევნებას აპირებდა სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში და კარგი იქნებოდა რომ ჩინური მესწავლოთ. გადავიხვეწეთ 1 წლით. ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება დიდი ხანია არ მომისმენია. როდის მოხდა ჩინეთში გადახვეწა? 2000-2001 წლებში, მაგრამ საკმაო გამოცდილება მივიღე ამ კოდში. ჩინურად საუბრობთ? აღარ უკვე ძალიან დავიწყება იცის ენა მოამბობ. კი, მაგრამ აღმოჩნდა რომ თუ სმენა არა გაქვს ძალიან ძნელია რომ ისწავლო ჩინური ენა, იმიტომ რომ 4 ტონალობა აქვს და მაგრამ ჩემი შვილი სწავლობს, აი თვითონ არჩი ახლა სკოლაში ჩინური და არ ვიცი რაღაცა არის გენეტიკური მიიღო სწორი გადაწყვეტილება. კი და შემდეგ უკვე 2011-12 წლებში ჩვენ საინვესტიციო სააგენტოში მუშაობდით ექსპორტის საექსპორტო ბაზრების განვითარებაზე, ზუსტად ღვინის ექსპორტი ჩინეთში და საკმაოდ
საკმაოდ წარმატებით ჩაიარა ამ კამპანიამ, ძალიან ისეთი ინტენსიური პროექტი იყო და ნუ დღესაც ვიმკით იმ შედეგებს, ასე ვთქვათ, რომ აი მაშინ დაიწყო პირველი პოპულარიზაცია ღვინის ჩინეთის ბაზარზე. ამიტომ კარგად ვიცნობ ამ თემას და მაგრამ მიუხედავად ამისა ვიტყვი რომ ჩინეთთან თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება არ უნდა შევხედოთ მხოლოდ ექსპორტის კუთხით და ისევე როგორც ნებისმიერ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას ეს არის ბევრად უფრო ასე ვთქვათ პოლიტიკური სტაბილობის ინდიკატორი ერთ-ერთი, როდესაც გაქვს ბევრი თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება, არის ინვესტორებისათვის ასე ვთქვათ, კარგი სამიზნე და მათ მოსაზიდად არის ასე ვთქვათ, ძალიან კარგი საბაბი და ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოფლიოს 1/3-თან გვაქვს თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულებები, რაც სულაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენი ექსპორტი ასე ვთქვათ, შეიძლება რაღაცა ელუსებურად გაიზარდოს ჩვენივე სახსრებით. ანუ ეს ხელშეკრულებები შეგვიწყობს ხელს, რომ ჩვენ მოვიზიდოთ ისეთი ინვესტიციები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ გავზრდით შემდგომ ექსპორტს, იმიტომ რომ ექსპორტის გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკა ვერ განვითარდება, გვჭირდება ისეთი ტიპის ვალუტის შემოდინება, რომელიც მხოლოდ ექსპორტ შეუძლია რომ შემოიტანოს. ნუ შესაძლებელია დაიწყონ მასიური წარმოების გადმოტანა უკვე საქართველოში, არის შემთხვევებით. არის კიდეც უკვე აქტიური შემთხვევები. უცხოელ ინვესტორებს ძირითადად რა მოთხოვნები აქვთ? გაჩნია ქვეყანას, ხა ჩვენ როდესაც ვიმუშავეთ საინვესტიციო პოლიტიკის დახვეწაზეც ვიმუშავეთ რაღაც პერიოდი ეკონომიკის სამინისტროში. გაჩნია ქვეყანას. არიან ინვესტორები, რომელთაც აქვს სრულიად ასე ვთქვათ ლიბერტალიანული სახელმწიფოს მოდელი მოწონთ, რომ რეგულაციები არ არის და შეუძლიათ ასე ვთქვათ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ბიუროკრატიული და ასეთი ბარიერების გარეშე აწარმოონ ბიზნესი. ნუ ზოგი ამას ბოროტათაც იყენებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც შრომითი უსაფრთხოება და ასე ვთქვათ უფლებები დასაქმებულების არ არის ხოლმე დაცული. ეს არის ძირითადად უფრო ნაკლებ განვითარებული ქვეყნებიდან წამოსული ინვესტორების, ან ისეთი ინვესტორების, რომელთაც ეს აქვს ვთქვათ კულტურაში, ვთქვათ ბიზნეს კულტურაში. მაგრამ თუ საუბარი არის უკვე ისეთი ინვესტიციებზე, რომელიც მოდის ევროპიდან, ამერიკის შეერთებულ სტანდარტებიდან, იქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოდის know-how და მოდის აი ეს უკვე თანამედროვე მიდგომები, ინოვაცია, განვითარება და ამიტომ აუცილებლად საინვესტიციო პოლიტიკა უნდა იყოს მიმართული სწორედ ასეთი ტიპის ღირებული ინვესტიციების მოსაზიდად. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც ინვესტიციები შემოდის, ვიფიქროთ იმაზე, არა მარტო იმაზე, რომ ვთქვათ უძრავ ქონებაში, ხო, როდესაც ანუ ვთქვათ აშენდა გარკვეული შენობა ნაგებობები, კორპუსი იქნება ეს სასტუმროთვას. მერე უკვე ანუ უცებ შემოდის ინვესტიცია, მაგრამ შემდეგ უკვე განვითარებაში აღარ გრძელდება, ვთქვათ, ხო, არის ეს რაღაცა ერთჯერადი ეფექტს ქმნის. უნებრივია განვითარებას ხელშეწყობა სჭირდება. ჩვენ გვჭირდება ასე ვთქვათ მაღალი ხარისხის ინვესტიციები, რომელსაც მოსდევს ცოდნა. და რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ, ავიმაღლოთ ინტელექტი და მერე ჩვენც ვაწარმოოთ მსგავსი ბიზნესი. აქედან გამომდინარე, ანუ ასეთი ინვესტორი ცოტა, იმიტომ რომ მათ მოზიდვაზე ცდილობს, ანუ ასე ვთქვათ, ორიენტირებულია მთელი მსოფლიო. ისეთი ინვესტორი, რომელსაც შეუძლია, ასე ვთქვათ, მაღალი რისკების გამკლავება და შესაბამისად მოითხოვს ძალიან ლიბერალურ გარემოს და ასე ვთქვათ, არ მოაქვს ძალიან დიდი ინტელექტუალური, ასე ვთქვათ, მის საკუთრება არ შემოაქვს ქვეყანაში. ეს შედარებით ადვილია ასეთი ტიპის ინვესტორების დარწმუნება, მაგრამ ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაში მაინც უმჯობესია, რა თქმა უნდა, რომ ამის ფონზე ჩინეთზე ვისაუბროთ ისევ, თანაც ერთწლიანი გამოცდილება ქონია, ჩინეთის მონაწილეობით სულ 2010-2017 წლებში 410 კომპანიაა რეგისტრირებული. თქვენი პროგნოზები გასაგებია, მიმართულება უკვე ჩინური კომპანიების ჩართულობისა, ასევე ძალიან საინტერესოა. მე მაინტერესებს პირადად ეტიკეტის თვალსაზრისით. ყველა ქვეყანას აქვს თავისი ბიზნეს ეტიკეტი. თქვენ გიწევთ უამრავი შეხვედრა, ჩინური ბიზნეს ეტიკეტის თავისებურება განვიხილოთ აქ. ჩინეთის ბიზნეს ეტიკეტის თავისებურება არის ყველაფერზე თანხმობა, მაგრამ ეს ამას არ გულისხმობს. თქვენ თუ გქონიათ აი მე ბარიერი მოლაპარაკების დროს ყველაფერი არის პოზიტიური და ჩინური მხარე ყოველთვის არის ასე ვთქვათ კეთილგანწყობილი და ადვილად მოდის ასე ვთქვათ, მაგრამ უკვე შემდეგ საბუთებში ეს აღარ აისახება. ანუ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარეც, ურთიერთობებიდან გამომდინარეც, ნუ საკმაოდ რთული, ძალიან რთული საკომუნიკაციო ჩვენი კულტურის ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მეტნაკლებად იმას, რასაც ვამბობთ, გულისხმობთ.
გულისხმობთ და ჩინური მხარე უფრო ბევრს ფიქრობს, ძალიან ნელა იღებენ გადაწყვეტილებას და დიდი დამოკიდების შემდეგ უკვე შედეგზე ორიენტირებულნი ხდებით ჩვენც და ისინიც. კი ბატონო, დამოუკიდებლად ბიზნესმენი ჩინელი არ იღებს გადაწყვეტილებას. აუცილებლად ეს არის სამთავრობო სტრატეგიის ნაწილი. ჩინეთის გამოცდილება დიდი გაქვთ, გრენობლის ბიზნეს სკოლა გაქვთ, ასევე დამთავრებული MBA, როგორც უკვე აღნიშნეთ, რა მოგცათ უცხოეთში მიღებულმა განათლებამ? ეს არის მართალია უცხოური განათლება, უბრალოდ მეტწილად საქართველოში მივიღე. ანუ ეს განათლება იყო პირველი შემთხვევა საქართველოში ასეთ ორმაგი ტიპის განათლება იყო, შეგვეძლო საქართველოში გვესწავლა ნაწილი დროის და ჩამოდიოდნენ გრენობლიდან ეს პროფესორები, გვასწავლიდნენ, ძალიან საინტერესო იყო. მოდით განვიხილოთ პოსტსაბჭოთა ადამიანისთვის რას ნიშნავს ევროპული MBA. ეს არის ცალკე თემა არის საერთოდ აბსოლუტურად. როდესაც თავიდან ჩავაბარე, ყველას როგორც ყველას მქონდა მიზანი, რომ გაგვეზარდა შემოსავალი. ხო, ხა MBA არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი, ასე ვთქვათ, სუყე განათლება, რაც შეიძლება მიიღო. მაგრამ მივხვდი, რომ რაღაცა პასუხებს ველოდი. ან კი, ან არა, ყველაფერს. ეს კარგია, ეს ცუდია. და MBA-მ დამანახა, რომ არანაირი პასუხი კი და არ არსებობს. ყველაფერი არის იმაზე, რომ შენი აზრი რა არის ამასთან დაკავშირებით და შენი ლოგიკით როგორ შეიძლება მიხვიდე გარკვეულ დასკვნებამდე. აზროვნება მასწავლა. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რა თეორია რა შევისწავლე, ხო? ერთი ის რომ MBA-ში ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწავლობ ტერმინებს, შეგიძლია უკვე ისაუბრო სხვა ენაზე, ასე ვთქვა, თუნდაც შენ ენაზე, მაგრამ სხვა კონტექსტით. პირველი ლექცია მახსოვს იყო, რომ სანამ გახდები MBA, შენ არ გესმის სხვების, როდესაც გახდები MBA, მათ აღარ ესმით შენი. ეს არის ნამდვილად ესე. უკვე შენ სულ სხვა, ასე ვთქვათ, ენაზე საუბრობ და აზროვნებ. აზროვნებ ფიქრობდით ცოდნის საქართველოში რეალიზებას თუ უცხოეთში მუშაობაზე მეტად იყავით ორიენტირებული? იცით რა, მინდოდა უცხოეთში განათლების მიღება. ასევე 3 წლამდე ვცხოვრობდი ამერიკაში. ახალგაზრდობის პერიოდში და იქაც გარკვეული განათლება მივიღე უფრო, ასე ვთქვათ, პროფესიული. ინფორმაციული ტექნოლოგიების კუთხით და ყოველთვის მინდოდა რომ საქართველოში მომეხდინა რეალიზება. ყველას უნდა ალბათ საზღვარგარეთ მუშაობა, მაგრამ ჩვენ გვავიწყდება რომ ჩვენ აქ უფრო შეგვიძლია მეტად ჩვენი თავის რეალიზება, იმიტომ რომ კონკურენცია ნაკლებია. მე როდესაც 1998 წელს დავბრუნდი საქართველოში, ალბათ ვიყავი მომუშავეთა იმ 1% შორის, ვინც იცოდა ინგლისური და კომპიუტერი და პლუს შემეძლო ვებ დიზაინი გამეკეთებინა. ეს იყო სრულიად არაჩვეულებრივი უნარი, რომელიც ყველა სამსახურის გზა ჰქონდა ხსნილი. და მაშინვე მივხვდი, რომ მე შემეძლო უკვე იმ ჩემი ცოდნის აქ გამოყენება და ასე ვთქვათ, ვიმაქვს რომ სულ ცოტა ხანში უკვე ინვესტიციების ჩადებაზეც ვისაუბრებთ ქალების ნარატივში, სხვა მიმართულებით უკვე ბიზნესის კუთხით. მე ვხედავ ამაში პოტენციალი ნამდვილად არის დიდი. თანაც ბევრი ქვეყნის ეტიკეტი ვიცი და ბევრი მაგალითი გვინახავს და გვსმენია. დიდი მადლობა მეტად საინტერესო დიალოგისთვის. გვანცა მელაძე სტუმრობდა ქალების ნარატივს, რომელთანაც აუცილებლად დავიტოვებ პირობას, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს სწორედ ამ სტუდიაში, ან სტუდიის გარეთ, თუმცა ქალების ნარატივის არეალში. მადლობა მოგზაურობისთვის. გადაცემისთვის. დიდი მადლობა თქვენ. ასეთი იყო შაბათის ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ. ზუსტად 11-ზე მორიგი ინსპირაციით და საჭირო მიგნებებით TV Pirvelis ეთერში. წარმატებულ ორ შაბათს გისურვებთ.